Ari. Ari. Ko arī, ai? Es arī spritā, es arī cimori. Es zemu danāc. Ехла ეს ყობა ენტომოლოგიური კომპლექსიდან სპეციალური ბადე წვრილი თვალი აქვს რათა მოვახდეთ რომაში ის მიკროფაუნის არომადგენლები რომლებიც სავარაუდოდ ბინადრობენ აი გავსკეთეთ მინარეებში ამ სავარაუდოდ კი სავალდებულო რომ ასეთი წერები იგივე რუსელები იგივე მეგრაურები იგივე მეგაზაფხულეები ასევე ნაურის კრევეტები ბინადრობდნენ ეხლა ნახოთ არის ის კრევეტები ბინადრობენ, აი შეგვიძლია ნახოთ, ეძამ თეთრ ფონზე გამოვიყვან, აი აი მკნარის წყლის კრევეტი. ბაკაპლავ, ბაკაპლავ. რუისელი, სტრაპატოპეტი. აი თავის აფში ცხოვრობს. ესენი არიან რა? აი ეს არის მეძღეურას დასრული ფორმა, ფთიანი, ანუ მიმფიდან წარმოიშვი ეხლა გამრავლდებიან ჰაერში ხდება მათ შეჯვარება შემდეგ ორცხებზადებენ და ახალი თაობა წამოვა უკვე რა და ეს არის თევზის საკვები ეს არის ძირითადი საკვები ერთ-ერთი რა რა სილამაზია შეხედეთ გრაციოზული არის და არ ვიცინე რა აი რითი გამოვხატო წყლის მდგომარეობა არის იდეალური ანუ დაბინძურებას ადგილი არ აქვს მაგრამ საავადმყოფო მდგომარეობა იმხრივ რომ გვაქვს ჩვენ იდეალური საკვები ბაზა, მაგრამ არ ყავს თევზი არ ყავს. და რაც შეეხება მიზეზებს ჩვენთან უკვე ახსნა კარგად და აბსოლუტურად ეხმები რომ იმიტომ რომ აი კიდევ ერთხელ და დაასტურო რომ მე მგონი ჩემი ასე ძალიან დიდი ხანია მინიმუმ 1 წელი ამ დინარეზე არ მომხდარ აქტიური ბრაკონიერება ელექტრო ანკესის გამო. ტრასი დაკარგეს ბრაკონიერებმა. იმიტომ რომ კი ბატონო იმიტომ თევზი აღარ არის, იმიტომ რომ აქ რომ ელექტრო ანკესით ან დენის დარტი დეთოზავოთ მწერები წერების გარანტირება არ იქნებოდა ფიზიკურად უკვე არ იქნებოდა მდინარე არა და დღეს აშკარად ნახეთ რომ აბსოლუტურად ყველა ჯიშის მწერი რომელიც აი ნორმალურ ბუნებაში ნორმალურ მდინარეში უნდა იყოს სახეზე ყო ძირითადი პრობლემა მე წეგანაცაც ვიდა კიდევ ვიტყვი წყალი უნდა გავიდეს წყალი გარკვეული რაოდენობით უნდა გავიდეს გესიდან გავიდეს რომ თევზმა იმოძრაოს და ამოვიდეს ზევით რომ იკრა დაღაროს აღარ გადის პატარა არის წყალი, აღარ სუნი აქვს იქაურობა სულ ყველაფერს აბსოლუტურად. და ნაგავი იყრება. აი ეს არის პირიტი ძირთადი ისა. ანუ ბრაკონიერობას? ბრაკონიერობა იყო ადრე, მაგრამ ეხლა უკვე იმდენი აღარ არის, ის რატო აღარ არის? თევზიც აღარ არის. აი ეხლა რა გაუშვან ხო თევზი, ერთ დღეს გაივლის ერთი ვიღაცა ხო, საიდან იქნება ღმერთმა იცის, ყველგან ყველა იმდან მოდიან, ერთ დენის აპარატს გაატარებ და მორჩება მაგით, თევზი აღარ არის, შო.